Okay, here we go. Focus. Speed. I am speed. One winner, 42 losers. I eat losers for breakfast. Breakfast? Maybe I should have had breakfast. A little brekkie could be good for me. No, stay focused. Speed. I'm faster than fast, quicker than quick. I am lightning. Hey, Lightning, you ready? Oh yeah, lightning's ready. ეხლა არის 10 საათი და 17 წუთი და მივდივართ თემურ ამიშვილის, ანუ ჩემი მოწინააღმდეგის ასაყვანად. ეხლა შემიძლია რომ ძალიან smart რაღაც გავაკეთო და არა ვიყვანო და ვერ მოვა და ან მოვა და ძალიან გაწვალდება. და ანუ ენერგია აღარ იქნება და ვეღარ იმბენს რა. მაგრამ მე ხო არ მიყვარს ეგეთი რაღაც, მე მინდა რომ მართლა fair and square მოგთან მაგას დარწმუნებული ვარ რომ თემოს გავასწრებ. თემო ამას თუ უყურებ დარწმუნებული ვარ რომ გაგასწრებ. 4 წრე. 4 წრე ხო. ანუ 4 წრე არის, 4-ვე არის 400 რაღაც მეტრი და ყოველი წრის წინ უნდა დალიო 330 მილილიტრი ლუდი. სანდაგვერ. მე რომ აქეთ მოდივარ და საგინა რომ მოტოციკლით მოდის, იქ თუ დაამოყამე. მოვედით. მართლა. Right. აი. ანუ აქ ორი წამი აქ მანქანის გარეშე როგორ უნდა მოსულიყავი? ამით დაიწყება. 400 მეტრი ცოტა არის. ეხა დავკეთე. ანუ რო რამე ვირბენ რა მაგრადაც, მაგრამ 3 ლეფის მერე დამენძრევა, ანუ და გააჩნია კიდე რა მოდია. შეიძლება просто არ მომწონს. ბიჭო ხო მაგას ვამბობდი ზედაზენის ლუდი რო იყოს, მე რა წამოვა. რა ტახტარი რო თქვი ხო შეჭება. აი ხო რა ტახტარი წო. აი ყაზბეგს კიდე არა უშავს. მაგას ერთი არის თემიუდი. ბარნის კაროჩე აი ლიდან გამომდინარე. აი ეს დიდი კაცი მოვიდა ჩვენთან ორგანიზატორები თქვენ ხართ, იმიტომ რომ ვერ წარმოიდგინო რომ დავრბოდით ალბათ რა. არა, დავრბივართ მეთქი და ლუძეს არ ბენათ ხარ მოსულებიო? კი მეთქი და როგორ გააკეთა? ვერ ვაკეთებ მაგას იმედა. ვერ წარმოიდგინე კაცმა რომ ჩვენი ბილდის ადამიანები დარბიან ლუძზე. რატო არა? არ გავს. ოპენზე ვარ ჩეჩემა. აგე DJ-ი არის. ხაჟო შენ რატო არ ხარ აქ DJ? ბიჭო ხალხი ისეთი აუთფიტებით არის მოსული, მართლა მორბენალები არიან მგონი. და ბიჭო ნომერი გააძრე შეშე. 13 emergency contact chipsens. ახლა ისეთი კონტაქტობდნენ რომ აი დაძრეული. ნინას ნომერი ჩაწერე. აა იმენა ჩემი დის იმედი შეჭირა. რომ ჩვენ ყველა ერთმანეთის ნომრებს. არა მომიყვასდა. შენ დაურეკე ნინას 13. შენ ხო ხარ ჩემი emergency contact-ი, შენ იცი რაც უნდა. მირეკავენ და არ დავსვან ტელეფონი არ აქვე გავარ. ჩემებს არ დაურეკოთ არავინ. სპეციფიქტები. როგორ აკეთებდი? აუარა. კი გამიგიოს პატიშორის. მე გამიგია ეგეთი ამბავი რომ მეფეებიო ბევრს რო ჭამდნენ, მე არ წემდნენ რომ კიდე მეტი ეჭამოთო. მართალია ისტორიის მასწავლებლო? არა. მე არ წევს მომზადებული მოდი. დაჭვედი. ხავთუ. მე სარწყევი პარკები აქვს ორი ცალი წამოღებული ვის გინდა თუ ვეკითხები. უნდა გააკეთო. ბიჭო ან მაგ რა თემაა დაიწყე. ბიჭო ხო სერბი. აქ ყველა არწევს რა, ვინ ზარბის ყველა არწევს. რატო მეუბნები მაგასა? ვინ არწევს ყველაზე სწორად. მე ვაპირებ ნახე მე-4 წრიდან რომ დავბრუნდები. მე არ გამო. რომ მოვბაბღდები მე-4 წრიდან. აი ფინიშის ხაზზე ვარწევ ეგრევე. გადაკვეთე და მე გადავკვეთავ და მე
მოგესალმებით, ეს არის წინა სარბოლო თუ რა თქვია, ინტერვიუ. თემოს ქონდა რაღაც იდეები, როგორ ირბენს და გვაინტერესებს რომ გავიგოთ თქვენი მოლოდინები რა არის. ესე იგი 402.25 მეტრი მაგ გასაგები. თითო წრეზე. 402.25 მეტრს 2 წუთში გავიგე. თითოებს აი 4 წუთი დავლევ ესე დილა საყვარლად. არავის არ შევაწუხებ, არც უნდა გავხდები არაფერი. всё. ანუ თქვენი თავარ მიზანი არის რომ 4 წრე გაირბინოთ ისე რომ არ მოგვდეთ. რა თქმა უნდა. მოგება არც აღებინოთ. ეგ არის თავარი მიზანი რომ დღეს არ ვაღებინო, არ მოგება საერთოდ არ მინდა. მე მგონია რომ საგინა მომიგებს. ასე მგონია რომ თავიდან ეგრევე გავიქცევი, ასე მგონია რომ ლუდს დავლევ ძალიან სწრაფად და ასე რომ დამერხევა ვახი იქნახე. ხო და იმას ვამბობდი. როდის მოასწრეს? არ ვიცი. იმას ვამბობდი რომ მე მგონია რომ მესამე წრეზე მკვდარი დავეგდები ქვემოთ ან კატიშვილი ან ნაღებინები და თუ დავეგდე გადმომატრიალეთ რომ არ დავიხრჩო. მადლობა. საგი, შენი წინა განწყობა როგორ ჩაივლის ეს რბოლა? კაროჩი, ჩემი წინასწარი ვარაუდებით პირველ წრეს შევასრულებ შეცნას, ჯიგულად, კარგად. მეორე წრეზე უკვე დამენძრება, მაგრამ აი მესამე წრეზე როცა მესამე დავle ალბათ უკვე. და დამჭირდება ჩემი სტრატეგიული საწყები. That's why I'm sweating like a mafioso. It's like spaghetti. It's hard until you make it. No stress, no stress. და მე როდესაც სტრატეგიულად ვარწყო, მე როგორ მოვიხოდები და მეოთხე დღე დედას მომწევ. ბაზარი არ მე მე რას ვამბობდი, ხო იცი? მეთქი ამას უაჭველი მოუგებთ ხო, მაგრამ საგინა მოახდინე. მე მჯერა მეთქი რომ საგინა მომიგებთ. გიჟი ხარ შეჭება, შე რაღაც უაჭველი გამოიწე. ბიჭო, ან მომზადებული მოვედი, კი, სტრატეგიები და რა გვითხრა როგორ მოიმზა? სტრატეგიები და ბიჭო, სარწყევი, ბიჭო, წყალით უნდა წამომეღო და კევი, რომ მე კვალი არ დამეტოვებინა რა, არც გამოს რომ მომეშორებინა და კევი დამეტოვებინა. ხო, აი ორგანიზატორი მოვიდა და თუ ჩაქო. მე ჩაგიშო და არ მოდი. აბუზანი შეიძლება არ წამომეყვა და დამეტოვებინა საერთოდ ჩემს ამოვიდა. აი, არ წამოაიხდეს. შენ არავინ არ ამკელა რაღაცა შეწუხო. შენ არავინ არ მე მაქვს ძალიან დიდი იმედი. ვიმედოვნებ, რომ ყველაფერი კარგად ჩავეს, იმიტომ რომ ძალიან მეშინი ამ პასუხისგებლობის, რომ ამათ გარდა მარტო მე ვარ აქ მათი ნაცნობი და ბარნიმ საერთოდ და ჩემი emergency კონტაქტი არის ლიზი. მაგას ვამბობდი, რომ emergency კონტაქტად ჩამწერა და ტელეფონი მიჭდება როგორც always you guys. რა ვიცი. ზაკაი მეორე? აი ხახლებთ რა გიბრალო. Katya.
არ დგას, მაგრამ ორივე დისკვალიფიკაცია. ხო, როგორ არის სიტყვა? დისკვალიფიკაცია მეარიჭა. მოკლედ, მე რო არ დამავიწყდეს, უნდა გავიხსენოთ, რომ საგინამ 6 კაცი პირველ წრეზე გავიდა მეორე ადგილზე. მეორე ადგილზე გავიდა. 6 კაცი. სადაც მე პირველი მოვედი, თემო საგინაზე უფრო მალე დაამთავრა, საგინა ბოლონ დაამთავრა, მაგრამ მეორე ადგილზე გავიდა. და თან სირბილის და სიგარეტს ეწეოდა ტიპი. და მაინც მეორე ადგილზე გავიდა, ჩვენ დისკვალიფიკაცია გვაქვს. მოვყავით პირველი წიდან დაწყებული. დავაი. შენსაც მოყვები რა. მიდი. ესე იგი, მე ვარ ადამიანი, რომელიც 2 წუთში გარბოდა 400 მეტრს. აუ, ეხო წინა ის. აი, წინა განწყობა. აი, 0 ვარ. იმენა, არაფერი არ გამოდის. ესეც მაჩუქეს. დისკვალიფიკაციაც. არა, პირველ ადგილოსანი. ჩვენება, შულა გეჩვენებთ, მაგრამ არავინ აკონტროლებდა ხო, მას. პირველ ადგილოსანი ჩემთან მოვიდა და მეუბნება საღოლოს მაშინ გაჯობეოთ, არის მაგრად დარბიხარო რა. ანუ პირველ ადგილოსაც მე გავასწარი, რავი, 1.5 წუთით ალბათ მინიმუმ. პროსტა ხო ვიცი ხო, მაგრამ მე ის საჭარიმოს ვიღებდი, მეგონა ლეგალური წესები მეგონა და ამიტომ ეგ ხო უნდა წერებოდი. ხო ეგ არ ეწერა. მაგრამ unfair იქნებოდა რა. ეგრე მაშინ გადავაგდებო ეს და პოსტს. საჯარიმო წრეებზე ირბენ. ასე დასრულა ჩემი პატარა ვლოგი. დისკვალიფიკაცია მივიღე. იმიტომ რომ წესები გავიგე არასწორად, მოდი ასე ვთქვათ. მაგრამ სიმართლე რომ ითქოს ვატრაკებდი. და ამიტომ არ გამტრაკებია მაგას, მაგრამ წესებში არსად არ ეწერა, რომ იმის გაკეთება რაც გავაკეთე არ შემიძლია. ეგ არის პრობლემა. მაგრამ რეალურად ბოლოს გამეხარდა, რომ დისკვალიფიკაცია მივიღე, იმიტომ რომ ვეჭველი პირველ ადგილზე ვიყავი. რო არ მიმეღო. და ერე ფინალში მიწევდა. ძალიან არ მინდოდა ფინალში. ანუ ამის თავიდან გავლა ძალიან არ მინდოდა. და მაგხრივ კარგი იყო. შევხვდებით მომავალ თვეს.